ვირპასო მეგობრებო, ჩვენი შოუ ბევრი რამით გამოირჩევა, რა თქმა უნდა, მათ შორის არის გამორჩეული რამ, შალვა რამიშვილის შოუ სეული რეკლამები ეთერში. ირაკლი ალასანია 83 тысячи ლარი, გაბაშვილი 0. პაატა ზაქარეიშვილი 50 тысячи, უგულავა 0. გურამ ოდიშარია 50 тысячи, ბოკერია 0. სუბარი პაჩტი 50 тысячи, გარგამაძე 0. ოცნება მუშაობს, ნაცმოძრაობა არ მუშაობს. წარმოიდგინე, რომ ხარ მხიარული და ანცი კურდღელი. დაგჭირეს, გესროლეს, გესროლეს. კიდე ერთხელ და დავარდი, დავარდი, ხო, დავარდი. კარგი, დაწყნარდი, დაწყნარდი. სიგარეტი მოთხოვე. სიგარეტი არა გაქვს? სექსუალურად. მომეცი. ომში, ომში ხარ ბიჭო, ომში. ომი, ხუმბარა. ლიმოკა, ლიმოკა გაისროლე, ლიმოკა. ეხა ამ კაცს თხოვე, რომ სიცოცხლის აზრი აქ, ცხოვრების აზრი აგიხსნას. შეგიძლია თან მეხსნა ცხოვრების აზრი. იარე სწრაფად, იარე სწრაფად, იარე სწრაფად, იარე გაშეშდი. გაიქეცი, ვითომ დააშავე რაღაცა, გაიქეცი, გაიქეცი, ვითომ დააშავე რაღაცა. დამალეთ ბიძია. გაიცანი ეგ ადამიანი, გაიცანი. გაიცანი ახლა, გაიცანი. შენ ეხა ვითომ ჰიტლერია, ჰიტლერი. ჰიტლერი ხარ, ჰიტლერი. ცითალი! სტალინი, სტალინად გადაიქეცი. ტავარიშ მარინა. ეხლა ჭირის უფალი ხარ, ჭირის უფალი, ჭირის უფალი ხარ. კედელს დაეჯახე, კედელს. კიდე დაეჯახე. ვითომ კომპიუტერული კაცი ხარ და შესვლა გინდა. ნუ დაუჯერებ ყველაფერს უფროს. შენ გიცავს შრომის კოდექსი.